2020 წელს ერთიანი ეროვნული გამოცდები ახალი მეთოდით ჩატარდება. ცნობილია, რომ 4-ის ნაცვლად 3 სავალდებულო გამოცდა იქნება, მაგრამ ყველა მიმართულებას ეს არ ეხება. თამარ კობახიძე გაეცნო სქემას, რასაც ახლა ჩვენს გაგვიზიარებს. თამარ, დილამშვიდობის და გისმენთ. დიახ, დილამშვიდობისა. ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის აბიტურიენტება სამზადის უკვე რამდენიმე თვეა დაიწყეს. მთელი ეს პერიოდი მათი მხრიდან ისმოდა ერთი მთავარი კითხვა: რა იცვლება ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე 2020 წელს? შეიძლება ითქვას, რომ ამ კითხვაზე პასუხი უკვე ცნობილია. შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ყველა საჭირო და მნიშვნელოვანი სიახლე გაასაჯაროვა და დღეს ვეცდებით დეტალურად აგიხსნათ, რა იცვლება მისაღებ გამოცდებზე. როგორც უკვე აღვნიშნეთ, 2020 წელს ერთიანი ეროვნული გამოცდები ახალი მოდელი ჩატარდება, რომელიც გულისხმობს გამოცდების რაოდენობის შემცირებას. კონკრეტულად, წინა წლებისგან განსხვავებით, წელს აბიტურიენტები 4 სავალდებულო გამოცდის ნაცვლად ჩააბარებენ 3 სავალდებულო გამოცდას, თუმცა ეს არ ეხება, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის პროგრამებს. ასევე ახალი მოდელის მეშვეობით ვლინდება აბიტურიენტის საგნობრივი ცოდნა და ასევე უნარჩვევები, ასევე კრიტიკული აზროვნება. მოკლედ, ახალი მოდელი მორგებულია ისე, რომ აბიტურიენტის საგნობრივი ცოდნა გამოვლინდეს და ასევე სამივე საგანში გამოჩნდეს აბიტურიენტის უნარჩვევები. როგორც უკვე აღნიშნეთ, 4 გამოცდის ნაცვლად ჩატარდება 3 სავალდებულო გამოცდა. რა თქმა უნდა, ეს იქნება ქართული ენა და ლიტერატურა, უცხოური ენა და მესამე საგარი განისაზღვრება იმის მიხედვით, თუ რა პროგრამაზე აბარებს აბიტურიენტი. მაგალითად, დიახ, ტექნიკური და საბუნებისმეტყველო მიმართულების შემთხვევაში აბიტურიენტი აბარებს მათემატიკას, ჰუმანიტარული მიმართულების შემთხვევაში კი აბიტურიენტი აბარებს ისტორიას. მოკლედ, ეს ნაწილი რომ შევაჯამოთ აბიტურიენტებისთვის გასაგები რომ იყოს, წელს აბიტურიენტი აბარებს 3 სავალდებულო საგანს, მესამე საგანს ირჩევს იმის მიხედვით, თუ რა მიმართულებით სურს უნივერსიტეტებში სწავლის გაგრძელება. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დადგენილი 3 სავალდებულო გამოცდა, თუმცა უნივერსიტეტებს აქვს უფლება დაამატონ მეოთხე სავალდებულო გამოცდა. ეს არის მათი სურვილი და ამ საგნებს შორის არის ზოგადი უნარები, რომელიც წინა წლებში იყო ყოველთვის სავალდებულო, თუმცა წელს შეუძლია უნივერსიტეტს თავად დაამატონ. თუმცა, თამარა, 4-ის 4 უფლება აქვს, მე-5-ეს ვეღარ დაამატებს, ხო? 3 სავალდებულო. ისინი გააჩნია პროგრამას. ეს არის კიდე ცალკე. მაგრამ ძირითადად შეუძლია უნივერსიტეტს დაამატოს მე-4 საგანი, თუმცა ეს არის თავად უნივერსიტეტის კეთილი ნება. ხო, ანუ სამედიცინო ფაკულტეტს უკვე სხვა არის. კი, სამედიცინო უკვე ცალკეა და ზუსტად სამედიცინოზე უნდა გადავსულიყავით. რა თქმა უნდა, სამედიცინო სფერო უფრო რთულია და ამას სჭირდება სხვა ტიპის გამოცდები. მე წარმოგიდგენთ, რა უნდა ჩააბაროს სამედიცინო პროგრამაზე, თუ სურს აბიტურიენტს გავიდეს. ეს არის ქართული ენა და ლიტერატურა, რა თქმა უნდა, უცხოური ენა, ბიოლოგია და მე-4 საგანს აბიტურიენტი თავის სურვილის მიხედვით ირჩევს, ან მათემატიკა, ან ქიმია, ან ფიზიკა. მე-4 საგანი რომელიც არა, სამივე საჭიროა, თამარ, მინდა გითხრა ექიმისთვის. ალბათ უფრო ქიმია, ფიზიკა, რა? ქიმია, ფიზიკა უფრო, კი ბატონო. კი ბატონო, ეს არის ჯანდაცვის პროგრამების მიმართულებები. მოკლედ, ეს ნაწილი ალბათ აბიტურიენტებისთვის გასაგებია, რა საგნებს აბარებენ? აბარებენ რომელი უნივერსიტეტი რომ საგანს ითხოვს, ესეც ალბათ მითითებული იქნება რეგისტრაციის მონაცემებში, ხო, სადაც დარეგისტრირდება უკვე აბიტურიენტი, თავის ვებ თავისი მისამართი ექნება, იქ ჩამონათვალიც იქნება უნივერსიტეტების და ალბათ იქვე შეჭრა. თამარ, ხო შეიძლება რომ დაუშვათ ქიმიაც ჩავაბარო და ფიზიკაც და იმის და მიხედვით, სადაც მაღალი ქულა მექნება, ის გამოვიყენო საბოლოო ჯამში, არა? ეს იყო ადრე წინა წლებში, თუმცა ეხლა შესაძლებელია უნივერსიტეტმა თუ მოითხოვა კონკრეტულ პროგრამაზე, ჯანდაცვის პროგრამაზე, რომ მაგალითად კონკრეტული სფერო მოითხოვს 5 სავალდებულო საგანს, მაშინ შესაძლებელია ჩააბაროს აბიტურიენტმა. კი ბატონო. კი ბატონო, გადავდივართ, მივედით გამოცდაზე. ალბათ საინტერესოა, რა დახვდებათ აბიტურიენტებს გამოცდების ტესტებში, რა იცვლება. პირველი, ეს არის ხო მთავარი მომენტია, უცხოური ენა. მოკლედ, მეორე დავალება, რომელიც წაკითხულის გააზრებას გულისხმობდა, დარწმუნებული ვარ, ბევრმა ჩვენგანმა იცნო ეს დავალება, გულისხმობდა კი ტექსტი უნდა წაგვეკითხა, უნდა გაგვეეზრებინა და შემდეგ უნდა მიგვეწერა სწორია თუ არასწორია კონკრეტული შინაარსი. თუმცა წელს ეს დავალება აღარ იქნება ამოღებულია და ჩანაცვლდება მოსმენის დავალებით, რომელიც გულისხმობს აბიტურიენტი გამოცდაზე ისმენს ტექსტს, მოსმენილი ტექსტის შემდეგ უკვე აკეთებს დავალებას და ამ
აქედა გამომდინარე, უნდა გასცეს 8 შეკითხვის პასუხი. ეს არის ახალი დავალება, რომელიც არ იყო წინა წლებში. ასევე მე-6 დავალება, რომელიც გულისხმობს გრამატიკის ცოდნის გამოვლენას, აქ დაემატა 2 საკითხი, იყო 10 საკითხი წინა წლებში და წელს იქნება 12 საკითხი. უცხო ენაში წელს არ იცვლება არც მაქსიმალური ქულა და არც დროის ხანგრძლივობა გამოცდაზე, ისევ 2 საათი და 30 წუთი იქნება. მოკლედ ეს სიახლეები დაგხვდებათ უცხო ენაში, ერთი განსხვავებული დავალება და ერთი დამატებით 2 საკითხი. შემდეგი ეს არის ისტორია. ისტორიაც წელს აქტუალური საგანი იქნება, იმიტომ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჰუმანიტარული მიმართულებით ბევრს მოუწევს ისტორიის ჩაბარება, ამიტომ მე გაგაცნობთ, რა სიახლეები დაგხვდებათ ისტორიის ტესტებში. პირველი ეს არის გაიზრდება ღია დავალებების რაოდენობა და შემცირდება ეგრეთ წოდებული დახურული დავალებების რაოდენობა. ეს გულისხმობს შემოსახაზებს, როგორც ვეძახით ხოლმე, ეს შემცირებულია და აბიტურიენტს აქვს თავისი უფლება ჩაწეროს კონკრეტული პასუხი თვითონ და არა შემოხაზოს, როგორც ეს იყო წინა წლებში. ასევე მეორე 2 დავალება არის წელს ისტორიის გამოცდაზე დამატებული, რომელიც წინა წლებში არ ხდებოდა. ეს არის 2 სხვადასხვა ტიპის ისტორიული წყაროს ანალიზი და მეორე ისტორიული მოვლენის შეფასება. აბიტურიენტმა უნდა გამოავლინოს კრიტიკული აზროვნება, უნარი შეაფასოს ესა თუ ის ისტორიული პროცესი, მოვლენა ან პიროვნება. ალბათ კონკრეტულ ამ დავალებებში კარგად გამოჩნდება, რა თქმა უნდა, აბიტურიენტის საგნობრივი ცოდნა და უნარჩვევები, რადგან ისტორიის დავალებაშიც კი უნდა გამოავლინოს საკუთარი მოსაზრება და ეს ალბათ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველთვის მე როდესაც ვიყავი ისტორიის გამოცდაზე, ისტორია ჩავაბარე და ესეთი დავალება არ იყო და ყოველთვის მინდოდა ხოლმე რომ კონკრეტულ პიროვნებაზე, თუნდაც რომელიც ყოველთვის ცნობილია, ჩემი აზრით ამეწერა და ამიტომ წელს აქვს აბიტურიენტებს. კი ბატონო, ეს ერთი ნაწილი უკვე ტესტების გავიგეთ, თუმცა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრმა გამოაქვეყნა კონკრეტული პროცენტული ზღვარი, რაც გულისხმობს მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, რა უნდა გადალახოს აბიტურიენტმა. ჯერჯერობით ცნობილია მხოლოდ პროცენტული რაოდენობა ამის, ანუ კონკრეტული ქულები ოდნავ მოგვიანებით გახდება ცნობილი, თუმცა მე შემიძლია რომ ამ ეტაპზე გაგაცნოთ პროცენტები. უცხოური ენისა და მათემატიკის გამოცდაში განსაზღვრული მაქსიმალური ქულის 20% მეტი უნდა დააგროვოს აბიტურიენტმა, რომ ის ჩაითვლია ეს ზღვარი, თამარა თუ არ მოსახსენებს წინა წლებში როგორ იყო. კი ბატონო, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დაყრდნობით გაცნობთ ამ ინფორმაციას. როდესაც ვიკითხე ეს კითხვა, იქ მითხრეს, რომ ჯერჯერობით მხოლოდ პროცენტულად შეგვიძლია რომ გავთქვათ ეს და კონკრეტული ქულები იქნება უნდა მოგვიანებით, ამიტომ არ შევაშინებ აბიტურიენტებს, იმიტომ რომ ამ წუთას აბიტურიენტის მაჯის ცემაზე მიდევს ხელი დარწმუნებულა, თითო სიტყვას მნიშვნელოვანია. ზოგადი უნარების გამოცდაში 30%-ზე მეტი უნდა დააგროვოს აბიტურიენტმა, ყველა სხვა საგანში კი 25%-ზე მეტი. თუმცა აქაც შეიძლება რომ აბიტურიენტმა უბრალოდ უნივერსიტეტმა თავად აწიოს ბარიერი და კონკრეტულ მიმართულებაზე გადაწყვიტოს რომ იყოს უფრო დიდი ბარიერი. მოკლედ წელს ბევრი უფლება აქვს უნივერსიტეტს და თავად უნდა გადაწყვიტოს რა იქნება კომპეტენციის ზღვარი და რა საგანი ჩაბარდება მეოთხე. კი ბატონო, რომ შევაჯამოთ ბოლოსკენ რომ წავიდეთ, გამოცდების რეგისტრაცია, როგორც აღნიშნე ნინო შენ, მარტის პირველ ნახევარში დაიწყება, თუმცა იქამდე გამოქვეყნდება აბიტურიენტების ცნობარი, სადაც დეტალურად არის განსაზღვრული ყველა ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც გამოადგება აბიტურიენტს, ამიტომ შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში გვირჩევენ ეს ცნობარი დეტალურად წავიკითხოთ, რადგან რეგისტრაციის გავლის დროს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ მოქმედებას, რადგან შესაძლებელია გვეგონოს დავრეგისტრირდით, მაგრამ აღმოვაჩინოთ, რომ რეგისტრაცია ვერ გაიარა აბიტურიენტმა. ასე რომ ეს კონკრეტული ინფორმაცია უნდა გადაამოწმოთ ამ ცნობარის მეშვეობით, გაიარეთ ყურადღებით რეგისტრაცია და თუ კიდევ დაგჩართ კითხვები, და ალბათ დაგჩეთ, იმიტომ რომ ეს არის საკითხი, რომელიც გამოცდის დასრულებამდე კი ვერ ამოწურავ, იმიტომ რომ ყველა დეტალი არის მნიშვნელოვანი. ამიტომ შეგიძლიათ შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში ყოველ 4 შაბათს 4 საათზე მიბრძანდეთ და ისარგებლოთ ღია კარის დღის მეშვეობით. დასწრება თავისუფალია, შეგიძლიათ მიბრძანდეთ და ნებისმიერ კითხვა დასვა და თქვენს კითხვაზე მიიღებთ აუცილებლად პასუხს. ცხელი ხაზის მოქმედებს. კი ბატონო, აი ჩვენთან ჩანს ცხელი ხაზის ნომერი, შეგიძლიათ დარეკოთ, დასვათ ნებისმიერ შეკითხვა, ან თუნდაც მიბრძანდეთ ყოველ 4 შაბათს 4 საათზე ღია კარის დღის მეშვეობით, თქვენ ნებისმიერ შეკითხვას უპასუხებთ. მოკლედ ჯერჯერობით
ამით ეს არის რაც შეგვიძლია ამ ეტაპზე მიგვეწოდებინა აბიტურიენტებისთვის დაგეგმილი სიახლეები, თუმცა როგორც კი გამოქვეყნდება მცირედი ცვლებაც კი ან სიახლე რა თქმა უნდა ჩვენი გადაცემა მზად არის დაუთმოს საბიტურიენტებს. თამარ კომახიძეს ეს ჩართვა იქნება სახელმძღვანელო აბიტურიენტებისთვის ამომწურავი ინფორმაცია იყო ამ ეტაპისთვის რაც გვაქვს ყოველ შემთხვევაში დამატებით სიახლეები უკვე შემდეგ ჩართვებში. მადლობა თამარ კომახიძეს, დაგემშვიდობა. დიდი მადლობა თამარ, წარმატებები აბიტურიენტებს.